ოკუპირებული გალის რაიონი სოფელ მეგობრობაში ძლიერი აფეთქება მოხდა. დაიჭა მარიონეტული მთავრობის აფხაზეთის ეგრეთ წოდებული საპარლამენტო არჩევნების დეპუტატობის კანდიდატი გოჩა ჯავაღონია. შემთხვევა მასში მოხდა, როდესაც დაზარალებული ეკლესიაში მიდიოდა. ჯავაღონია დაპირისპირებულია რუსლან ქიშმარიასთან, რომელიც ასევე ეგრეთ წოდებულ არჩევნებში იყრიდა. კენჩთა გავრცელებული ვერსიით აფეთქების ორგანიზატორიც სწორედ ის არის. დაჭრილი ამ დროისთვის საავადმყოფოშია გადაყვანილი, სადაც სამედიცინო დახმარება უტარდება. გოჩა ჯავაღონია რუსული აგრესიის დროს განსაკუთრებული სისასტიკით გამოირჩეოდა, რის გამოც ოკუპანტებმა ის ლეონის ორდენით დააჯილდოვეს. Ეს მოხდა აფეთქება გალის რაიონის ერთ-ერთ საარჩევნო უბანში, კერძოდ კი მეგობრობის საარჩევნო უბანში, როდესაც ერთ-ერთი დეპუტატობის კანდიდატი იქნა აფეთქებული, რომელიც შუალედურ არჩევნებში ღებულობდა მონაწილეობას აფხაზეთის ეგრეთ წოდებულ პარლამენტში, ჯალაღონია, რომელიც გარდაცვლილი კარისტლიძის მაგივრად უნდა არჩეულიყო გალის რაიონის ტერიტორიაზე. მისი მდგომარეობა ჩვენთვის უცნობია.